ჩრდილოეთ კორეა დახურული და მკაცრად გაკონტროლებული სახელმწიფოა, განსაკუთრებით სამხედრო შეიარაღების თვალსაზრისით. ამის ახსნას რა თქმა უნდა არ დავიწყებ, იმიტომ რომ ეს არავისთვის არ არის სიახლე. თუმცა სხვადასხვა ჯაშუშული დაზვერვით თუ საიდუმლო ინფორმაციების გაჟონებით, ცივილიზებული მსოფლიო მაინც ვიგებთ ბევრ რამეს მათი დაფარული პროგრამების შესახებ. კოდის ამ ეპიზოდში უნდა ვისაუბრო ჩრდილოეთ კორეელების საიდუმლო კოსმოსური პროგრამების შესახებ. მანამ კი მცირე ისტორიას გაგაცნობთ. ჩრდილოეთ კორეის კოსმოსური პროგრამა, რომელსაც ოფიციალურად ნაციონალური კოსმოსური განვითარების ადმინისტრაცია NADA ჰქვია, არის ქვეყნის სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელიც პასუხისმგებელია კოსმოსური კვლევების, თანამგზავრების, გაშვებისა და ტექნოლოგიური განვითარების პროგრამებზე. თუმცა საერთაშორისო საზოგადოება ხშირად სკეპტიკურად უყურებს მის მიზნებს, რადგან ეჭვობს, რომ კოსმოსური პროგრამა მასობრივი განადგურების იარაღის, ბირთვული და ბალისტიკური პროგრამების გადაფარვისათვის გამოიყენება. მოდი, მოკლედ გადავავლოთ თვალი ძირითად ეტაპებს. 1990-იანი წლები. ჩრდილოეთ კორეამ დაიწყო მუშაობა ბალისტიკურ სარაკეტო სისტემებზე, მათ შორის სატელიტის გამშვებ რაკეტებზე. მათ საფუძვლად ხშირად უდევს საბჭოთა და ჩინური ტექნოლოგიები. 1998 წელი პირველი მცდელობა. ჩრდილოეთ კორეამ განაცხადა, რომ გაუშვა თავისი პირველი თანამგზავრი კვანგ მიონ სონგ 1. ეს სისტემა რაკეტა ტაიპოდონ 1-ით გაუშვეს. საერთაშორისო ექსპერტების თქმით, გაშვება წარუმატებელი იყო და თანამგზავრი ორბიტაზე არ გასულა. 2009 წელი მეორე მცდელობა. გაუშვეს კვანგ მიონ სონგ 2. ჩრდილოეთ კორეა კვლავ აცხადებდა, რომ თანამგზავრი წარმატებით გაუშვეს, თუმცა უცხოური სამეთვალყურეო სადგურები არ ადასტურებდნენ ორბიტაზე მის არსებობას. 2012 წელი პირველი წარმატებული გაშვება. ამ წლის დეკემბერში გაუშვეს კვანგ მიონ სონგ 3 ბლოკ 2. საერთაშორისო წყაროების მიხედვით თანამგზავრი მართლაც შევიდა ორბიტაზე, თუმცა ის არ ფუნქციონირებდა. ეს იყო ჩრდილოეთ კორეის პირველი რეალურად წარმატებული ორბიტული გაშვება. 2016 წელი მეორე წარმატებული გაშვება. გაუშვეს კვანგ მიონ სონგ 4, რომელიც ასევე გავიდა ორბიტაზე. თანამგზავრი სტაბილურად არ ფუნქციონირებდა, თუმცა ჩრდილოეთ კორეამ ეს მნიშვნელოვან მიღწევად გამოაცხადა. ტექნოლოგიური და პოლიტიკური კონტექსტი. ჩრდილოეთ კორეის კოსმოსური პროგრამა ხშირად თანხმედრაშია ბალისტიკურ სარაკეტო პროგრამებთან. გაშვებები ხშირად საერთაშორისო სანქციებს და კრიტიკას იწვევს, რადგან გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციებით ჩრდილოეთ კორეისთვის აკრძალულია ბალისტიკური ტექნოლოგიების გამოყენება. ქვეყანა აცხადებს, რომ მისი მიზნები მშვიდობიანია, მაგალითად მეტეოროლოგიური დაკვირვება, რუკების შექმნა და ტელეკომუნიკაცია. რეალურად კი საერთაშორისო საზოგადოება ამას საიდუმლო სამხედრო პროგრამების საფარველად მიიჩნევს. ამ ვიდეოს ვრცელ ნაწილში კი უახლესი მოვლენების შესახებ მოგიყვებით. 2020-2025 წლებში განვითარებულ პროცესებზე. 2023 წელს ჩრდილოეთ კორეამ რამდენიმე წარუმატებელი გაშვება განახორციელა მოლნია ტიპის თანამგზავრების დედამიწის ორბიტაზე გატანისთვის. 2024 წელს გავრცელდა ცნობები, რომ ქვეყანა თანამშრომლობდა რუსეთის კოსმოსურ სააგენტოებთან, განსაკუთრებით კი სახელმწიფო სააგენტო როსკოსმოსთან. სავარაუდოდ სანქციების გვერდისავლით. 2025 წლისთვის ჩრდილოეთ კორეა აცხადებს გეგმებს საჯაშუშო თანამგზავრების ქსელის შექმნაზე, რაც გააძლიერებს მის გლობალურ თვალთვალს და სტრატეგიულ შესაძლებლობებს. ყოველ შემთხვევაში მათ ასე სურთ. საინტერესოა მეტი დეტალებით. – 2023 წლის სექტემბერში ჩრდილოეთ კორეის დიქტატორი კიმ ჩენ ინი რუსეთში ჩავიდა ვლადიმერ პუტინთან შესახვედრად. შეხვედრის თემა კი არაბის გაუკვირდა. რუსეთს უკრაინაში წარმოებულ სასტიკ ომში მხარდაჭერა სჭირდებოდა და ჩრდილოეთ კორეა იმ მცირერიცხოვანი მეგობართაგანი იყო, ვინც მას საერთაშორისო ასპარეზზე შემორჩა. მაგრამ რაც ამ შეხვედრიდან ყველაზე საინტერესო იყო, ესაა მდებარეობა. კიმი მოსკოვში არ ჩასულა. ის პუტინს კოსმოდრომზე შეხვდა. ვოსტოჩნის კოსმოდრომზე. ეს არის თანამედროვე რუსული რაკეტების გაშვების ადგილი აღმოსავლეთ რუსეთში. ერთი წლის შემდეგ 2024 წლის შემოდგომაზე ჩრდილოეთ კორეელი ჯარისკაცები პირველად გამოჩნდნენ ფრონტის ხაზზე.
და აი, მთავარი საკითხი. ომში ისე უბრალოდ არავინ ერთვება. აშკარა იყო, რომ ჩრდილოეთ კორეას სურდა რაიმე მიიღოს სანაცვლოდ იმისათვის, რომ უკრაინაში თავისი ხალხი გაეგზავნა სასიკვდილოდ. დიქტატში ხომ ადამიანის სიცოცხლეს ფასი არ აქვს. კიმ ჩენ ინს რაკეტები იმდენად უყვარს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მას მეტსახელი პატარა რაკეტა შეარქვა. თუმცა ეს ამბიცია კიმების დინასტიას დიდი ხანია ახასიათებს. ჩრდილოეთ კორეის პირველი კოსმოსური პროგრამა 1980 წლისთვის დაიწყო კიმ ირ სენის ხელმძღვანელობით. მიზანი იყო საკუთარი თანამგზავრებისა და რაკეტების გაშვების ტექნოლოგიის განვითარება. მათ დაიწყეს პირველი გაშვების ადგილის ტონხეს მშენებლობა ქვეყნის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე, მაგრამ პროგრესი ნელი იყო. 1985 წლისთვის იქ მხოლოდ პლატფორმა და ბომბისგან დამცავი ბუნკერი იყო, უფრო სიმბოლური დატვირთვის, ვიდრე ფუნქციური. 90-იანი წლების შუაში კიმ ირ სენი გარდაიცვალა და ხელისუფლება მისმა შვილმა კიმ ჩენ ირმა გადაიბარა. სწორედ აქედან იწყება კოსმოსურ პროგრამაზე აქტიური მუშაობა. კიმ ჩენ ირმა გამოაცხადა 3 საყრდენი ბურჯი ქვეყნის განვითარებისათვის: მეცნიერება და ტექნოლოგია, იდეოლოგია და სამხედრო ძალა. ტონხეს კოსმოსური ცენტრი 90-იან წლებში დიდად გაფართოვდა. მას დაემატა რაკეტების ამწყობი ქარხანა, საწვავის საცავები და დედამიწაზე არსებული სამეთვალყურეო სისტემა. იმავდროულად დაიწყეს მეორე კოსმოდრომის სოჰეს მშენებლობა, ჩრდილო-დასავლეთ სანაპიროზე, უფრო ახლოს ფხენიანთან და ჩინეთთან. მშენებლობა კვლავ ნელა მიდიოდა, თუმცა სოჰე საბოლოოდ ტონხეზე 5-ჯერ დიდი გახდა და მოიცავდა ძრავის ტესტირების მოედანსა და მართვის თანამედროვე ცენტრს. მაგრამ კოსმოდრომს აზრი არ აქვს რაკეტის გარეშე. როგორი იყო რაკეტების ისტორია ჩრდილოეთ კორეაში? ყველა ქვეყნის მსგავსად მათი კოსმოსური პროგრამაც შეიარაღებულ ბალისტიკურ რაკეტებზე დაფუძნდა და ეს ყველაფერი მე-20 საუკუნის გერმანიიდან იწყება. მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანელმა მეცნიერმა ვერნერ ფონ ბრაუნმა შექმნა V2 ტიპის რაკეტა მძლავრი ძრავით, რომელიც ბომბებს ყრიდა ევროპის ქალაქებზე. ომის შემდეგ ფონ ბრაუნი ამერიკის შეერთებულ შტატებში გადავიდა და NASA-სთვის დაიწყო მუშაობა. საბჭოთა კავშირმა კი V2-ის ნახაზები და დეტალები მოიპოვა და საკუთარი ვერსიის R1-ის შექმნა დაიწყო. შემდეგ ეს ევოლუცია გაგრძელდა R11 მოდელამდე, რომელსაც მსოფლიო სკადის სახელით იცნობს. სკადი ისტორიაში ყველაზე ფართოდ გავრცელებული ბალისტიკური რაკეტაა. ცივი ომის პერიოდში დაახლოებით 7000 ერთეული აწარმოეს, რომლებიც შემდეგ მთელ ახლო აღმოსავლეთსა და ჩრდილოეთ აფრიკაში გავრცელდა. ჩრდილოეთ კორეამ კი სკადი უფრო მოგვიანებით მიიღო, რადგან ის მჭიდრო კავშირში არ იყო საბჭოთა კავშირთან. პირველი სკადები მათ ეგვიპტემ მიაწოდა მადლიერების ნიშნად. ჩრდილოეთ კორეის მიერ 1973 წელს იომ ქიპურის ომში გაწეული დახმარებისათვის. ამის შემდეგ, როგორც ბევრმა ქვეყანამ, ჩრდილოეთ კორეამაც მიიღო შორსმოქმედი განადგურების შესაძლებლობა და ეს ძალიან მოეწონათ. კიმების რეჟიმი განსაკუთრებით ამაყობს სამხედრო პარადებით, სადაც უზარმაზარი რაკეტები გადაჰყავთ ფხენიანის ცენტრალურ მოედანზე. მალევე მეცნიერები შეეცადნენ კიდევ უფრო დიდი და ძლიერი რაკეტები შეექმნათ და საინტერესოა, რომ დიდ ბალისტიკურ რაკეტასა და თანამგზავრის გამშვებ რაკეტას თითქმის ერთი და იგივე რამ სჭირდებათ. თუ ერთს აშენებ, მეორეც შეგიძლია. კოსმოსური პროგრამა კიდევ ერთი საშუალებაა ძალის დემონსტრირებისათვის და თუ რამეში ნამდვილად არიშურებენ ძალღონეს ჩრდილოეთ კორეელები, ეს არის საკუთარი ძალის დემონსტრირება. სწორედ ამიტომ კიმების რეჟიმი უკვე ოფიციალურად ჩაერთო კოსმოსურ რბოლაში. ეს გარკვეულ დროს მოითხოვდა. 1998 წლის აგვისტოში ჩრდილოეთ კორეამ პირველად აღმართა საკუთარი წარმოების ორბიტალური რაკეტა ტონხეს გამშვებ პლატფორმაზე. ამ რაკეტას ტაეპოდონგი ეწოდება. იგი ძირითადად სკადის რაკეტის უფრო დიდი ვერსია იყო, მაგრამ წარმატებით აფრინდა და დაახლოებით 200 კილომეტრის სიმაღლეზე ავიდა. ჩრდილოეთ კორეა ამ გაშვებას წარმატებად აფასებს და აცხადებს, რომ მათ პირველი სატელიტი ორბიტაზე გაიტანეს. ამ განცხადებას დასავლეთი დამკვირვებლები არ ეთანხმებიან. ტვირთმა ნამდვილად მიაღწია კოსმოსს, მაგრამ ვერ შეძლო სტაბილურ ორბიტაზე გასვლა. სავარაუდოდ რამდენიმე დღეში ისევ უკან დედამიწაზე ჩამოვარდა. მომდევნო გაშვებისათვის ჩრდილოეთ კორეას 9 წელი დასჭირდა. ამჯერად ახალი რაკეტით უნჰა ჩრდილოეთ კორეულად ნიშნავს გალაქტიკას. ეს იყო იქამდე არსებული ტექნოლოგიის ოდნავ დიდი და ძლიერი ვერსია.
თუმცა იმდენად ძლიერი, რომ გაეროს ყურადღება მიიპყრო, რომელმაც ჩრდილოეთ კორეას მოუწოდა, არ გამოეცადა. ამავე განცხადების თანახმად ეს რაკეტა ზედმეტად ჰგავდა კონტინენტთაშორის ბალისტიკურ რაკეტას. სხვათა შორის რუსეთმაც კი ურჩია კიმ ჩენ ირს თავი შეეკავებინა, თუმცა მან მაინც გაუშვა. 2009 წლის აპრილში უნჰვა წარმატებით აფრინდა. ის კიდევ ერთხელ გავიდა კოსმოსში. ჩრდილოეთ კორეა ისევ აცხადებდა, რომ სატელიტი ორბიტაზე გაიტანეს და კიდევ ერთხელ დასავლელმა დამკვირვებლებმა განაცხადეს, რომ სატელიტმა ვერ მიაღწია ორბიტას და მისი ნამსხვრობები წყნარ ოკეანეში ჩავარდა. აქ სიუჟეტში შემოდის კიმ ჩენ ინი, პატარა რაკეტის კაცი. მამის გარდაცვალებიდან მხოლოდ 1 წლის შემდეგ, 2011-ში, ჩრდილოეთ კორეის მესამე დიქტატორი კიდევ უფრო აქტიურად ცდილობს ქვეყნის კოსმოსური პროგრამის განვითარებას. 2012 წლის აპრილში, ახალ კოსმოსურ ბაზაზე, სოჰეში, განხორციელდა პირველი გაშვება. კიდევ ერთი უნჰვა აფრინდა, მაგრამ ამჯერად ყველაფერი კიდევ უფრო ცუდად დასრულდა. რაკეტა აფრენიდან მალევე ჰაერში აფეთქდა. ეს გაშვება უნდა ყოფილიყო ჩრდილოეთ კორეის დამფუძნებლის კიმ ირსენის 100 წლის იუბილის საზეიმო ნაწილი, მაგრამ საბოლოოდ კიმ ჩენ ინის მმართველობის არც თუ ისე სახარბიელო დასაწყისი აღმოჩნდა. თუმცა კიმ ჩენ ინი არ გატყდა, მან თავისი ქვეყნის სარაკეტო მეცნიერებზე კიდევ უფრო დიდი ზეწოლა მოახდინა. 2012 წლის დეკემბერში ისინი ისევ დაბრუნდნენ გამშვებ მოედანზე, ისევ უნჰათი. თუ წინა 9 წლის განმავლობაში მხოლოდ 2 გაშვება იყო, ახლა 1 წელიწადში 2-ჯერ გაუშვეს. მეორეც და შედეგი გამოიღო. ჩრდილოეთ კორეამ წარმატებით განათავსა თავისი პირველი სატელიტი მზესთან სინქრონულ ორბიტაზე, დაახლოებით 500 კილომეტრ სიმაღლეზე. ეს იყო დედამიწის სადამკვირვებლო სატელიტი. ჩრდილოეთ კორეის მედიამ მყისიერად შეატყობინა ხალხს, რომ ამ აპარატს უკვე იყენებენ ამერიკული სამხედრო ბაზების დასაზვერად. თუმცა საჯაშუშო ტექნოლოგიის ექსპერტები ამ განცხადებას ეჭქვეშ აყენებენ. ამბობენ, რომ სატელიტი ნამდვილად ორბიტაზეა, მაგრამ არაკონტროლირებულად ბრუნავს და რეალურად არაფრის დაკვირვება არ შეუძლია. ამის მიუხედავად, გაეროსთვის ჩრდილოეთ კორეის კოსმოსური ამბიციები მისაღები დიდად არ იყო. 2013 წელს მათ ახალი სანქციები დაუწესეს ჩრდილოეთ კორეას, რამაც ქვეყანა კიდევ უფრო მეტად მოწყვიტა მსოფლიოს. შემდეგ 2013 წლის თებერვალში ჩრდილოეთ კორეამ ჩაატარა მიწისქვეშა ბირთვული იარაღის ტესტი, რამაც ვითარება კიდევ უფრო გააუარესა. უკვე 2016 წლის თებერვალში ვხედავთ უნჰას რაკეტის ახალ გაშვებას. ეს სიმბოლურად დაემთხვა კიმ ჩენ ინის მამის 75 დაბადების დღეს. ჩრდილოეთ კორეისთვის ეს იყო სატელიტის პირველი ნამდვილად წარმატებული გაშვება. რაკეტა მზის სინქრონულ ორბიტაზე განათავსა ძირითადი პლატფორმა, რომელმაც იდეალურად იმუშავა და დედამიწაზე ფოტოების გადმოცემაც შეძლო. ამის შემდეგ ჩრდილოეთ კორეის კოსმოსური პროგრამა დიდხანს დუმდა. ისინი უბრალოდ ვერ ახერხებდნენ წარმატებების განმეორებას. დასავლური დაზვერვის ცნობით ისინი მუშაობდნენ ახალ და გაუმჯობესებულ რაკეტაზე, მაგრამ დიდი პროგრესი არ შეიმჩნეოდა. 2023 წელს ყველაფერი შეიცვალა. იმავე წელს, როცა კიმ ჩენ ინი და ვლადიმერ პუტინი შეხვდნენ რუსულ კოსმოსურ ბაზაზე და შეთანხმდნენ, რომ ჩრდილოეთ კორეა მას უკრაინის ოკუპაციაში დაეხმარებოდა. ეს ყველაფერი რეალურად კოსმოსს უკავშირდება, თუ კიმ ჩენ ინი მესამე მსოფლიო ომისათვის ემზადება, ორივეს და ასე ხდებოდა ყოველთვის. საბჭოთა კავშირსაც ხომ არ დაუწყია რაკეტებითა და კოსმოსური ხომალდებით. ისინი აშენებდნენ უზარმაზარ ბალისტიკურ რაკეტებს და ბირთვულ ქობინებს, რათა გაინადგურებინათ ამერიკა. მაგრამ თუ ომი არ მოხდება, რატომ უნდა დაკარგო ეს ყველაფერი? ჯობს კოსმოსური პროგრამაც გქონდეს. ასე თუ ისე შთამბეჭდავად გამოიყურები. 2023 წლის მაისში ჩრდილოეთ კორეა პირველად უშვებს ახალ რაკეტას სახელად ჩოლიმა, მითური კორეული ცხენის სახელწოდებით, რომელიც სიმბოლურად სისწრაფესა და ძალას განასახიერებს. ეს რაკეტა სრულიად განსხვავდება უნჰვასგან. ის აღარ ეფუძნება სკადის რაკეტას, თუმცა არც ორიგინალური ჩრდილოკორეული დიზაინია. ჩოლიმას პირველი საფეხურის ძრება საოცრად ჰგავს საბჭოთა RD-250 ძრავს, პატარა ორმაგი ნაკადის მქონე ძრავას 1960-იანი წლებიდან. უცნობია, როგორ მოხდა ცნობილი საბჭოთა ძრავები ჩრდილოეთ კორეაში, მაგრამ დიდი ფანტაზია არ სჭირდება ამის მიხვედრას. პირველი გაშვებისას ჩოლიმას ძირითადმა საფეხურმა კარგად იმუშავა, მაგრამ მეორე საფეხური ვერ გაეშვა. ძრავა, რომელსაც ტვირთის განყოფილება კოსმოსში უნდა წაიღო, არ ჩაირთო და რაკეტა ოკეანეში ჩავარდა. აგვისტოში გაშვებისას პირველმა და მეორე საფეხურმა იმუშავა, მაგრამ მესამე საფეხურმა ვერ შეძლო ორბიტაზე გასვლა.
შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩრდილოეთ კორეელები იყენებდნენ საიმედო საბჭოთა ძრავებს ძირითადი საფეხურისთვის, ხოლო ზედა საფეხურებში ნაკლებად გამოცდილ, შესაძლოა ადგილობრივად შექმნილ ტექნოლოგიას. ჩრდილოკორეული მედია წარუმატებლობას აბრალებდა ახალი ძრავის არასტაბილურ წვას, რაც შესაძლოა მიუთითებდეს ექსპერიმენტულ დიზაინზე. შემდეგ 2023 წლის ნოემბერში ჩოლიმას მესამე გაშვება წარმატებით სრულდება. სამივე საფეხური ფუნქციონირებს და მზის სინქრონულ ორბიტაზე ანთავსებს ახალ სამხედრო ჯაშუშურ სატელიტს. პუტინთან შეხვედრიდან ორ თვეში მათი რაკეტული პრობლემები თითქოს უკვალოდ გაქრა და უკვე 2024 წლის მაისში კიდევ ერთი სრულიად ახალი რაკეტა ჩანს სოჰეს კოსმოსურ ბაზაზე, ბევრად მოწინავე ვიდრე ჩოლიმა. სულ რაღაც ერთ წელიწადში ამ ქვეყნისთვის ეს არის დიდი ნახტომი ტრადიციული ბალისტიკური რაკეტის ჰიპერგოლურ თვითანთებად საწვავზე მომუშავე ძრავის ნაცვლად. ეს ახალი რაკეტა იყენებს კრიოგენულ თხევად ჟანგბადსა და კეროსინს, იგივე ტიპს, რასაც SpaceX-ის Falcon 9 ან რუსული Soyuz-ი იყენებს. ტექნოლოგია უახლესი არ არის, მაგრამ 2024 წლის ინდუსტრიის სტანდარტია. და ისმის კითხვა, როგორ მოახერხა ჩრდილოეთ კორეამ ამხელა პროგრესი ასესრაბად. ალბათ არც ისე ძნელია ამის მიხვედრა, რა თქმა უნდა რუსეთი დაეხმარა. მაგრამ ახალი ძრავის ქონა არ ნიშნავს, რომ ჩრდილოეთ კორეელები გენიალური რაკეტის მეცნიერები გახდნენ. ახალი რაკეტა გაშვებიდან რამდენიმე წამში ჰაერში აფეთქდა. მეტიც, არ ვიცით არც მისი სახელი, არც ის, რას ატარებდა. საიდუმლოება უმაღლეს დონეზეა, რაც ყოველთვის ასე იყო, მაგრამ ახლა განსაკუთრებით. მოულოდნელი არც ის არის, რომ კრიოგენული საწვავით მომუშავე რაკეტას პრობლემები შეექმნა. ეს ბევრად რთული სისტემაა. თხევადი ჟანგბადი უნდა შენარჩუნდეს -100 გრადუს ცელსიუსზე ქვემოთ. და როცა ასეთი სუპერგაგრილებული სითხე ძრავას ხვდება, ტემპერატურის სწრაფი ცვლა იწვევს ქაოსს საწვავის მიწოდების სისტემაში. ყველაზე დიდი სიურპრიზი ისაა, რომ ამ დრომდე ხელმეორედ არ უცდიათ გაშვება, მაგრამ ვიცით ისიც, რომ თავი არ დაუნებებიათ. 2025 წლის ივნისში გადაღებული სატელიტური ფოტოები აჩვენებს, რომ სოჰეს ბაზაზე ტესტირებულია დიდი რაკეტის ძრავა, პირველად 2024 წლის ზაფხულის შემდეგ. ბაზაზე ასევე შენდება ახალი ობიექტები, მათ შორის ქარხანა, რომელიც ძრავებს აწარმოებს და ახალი გვირავი, რომელიც გაშვების პლატფორმას უერთდება მეზობელ რკინიგზასთან. ასე რომ, ცხადია, კიმ ჩენ ინი რაღაცას ამზადებს და ის ამ სამზარეულოში მარტო არ არის. ახლა რა იქნება შემდეგ? ასე რომ, ჩრდილოეთ კორეა მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე იზოლირებული სახელმწიფო. ბოლო წლებში აქტიურად ავითარებს საკუთარ კოსმოსურ პროგრამას, რაც მის ტექნოლოგიურ და სამხედრო სტრატეგიებთან ჭიდროდ არის დაკავშირებული. გასულ 3 წელში დიქტატორულმა სახელმწიფომ არაერთხელ განაცხადა, რომ გეგმავს რამდენიმე ახალი თანამგზავრის გაშვებას, მათ შორის სადაზვერვო სატელიტების, რაც აშკარად მიუთითებს მისი სამხედრო ძალის გაძლიერებისკენ მიმართულ სტრატეგიაზე. არსებული მონაცემებით ქვეყანა განაგრძობს რაკეტებისა და კოსმოსური ტექნოლოგიების განვითარებას, რაც მომავალშიც მნიშვნელოვან გამოწვევებს შექმნის საერთაშორისო უსაფრთხოებისათვის. ასე ფიქრობენ მსოფლიოში. იმ ფონზე კი, რომ ეს ქვეყანა გაეროს საქმის კურსში არ აყენებს, კიდევ უფრო ართულებს კონტროლს მისი სამხედრო პოტენციალის შესახებ. ნახოთ რა იქნება მომავალში. შენი მოსაზრება კომენტარის სახით გაგვანდე და გთხოვ, რომ გამოიწერო არხი. ეს უდიდესი მხარდაჭერაა ამ პროექტის გაგრძელებისათვის. დროებით.